პარტია ირაკლი ალასანია თავისუფალი დემოკრატები ჭიათურის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატს თეიმურაზ გაფრინდაშვილს სრულ მხარდაჭერას უცხადებს. ამის შესახებ თავისუფალი დემოკრატების აღმასრულებელმა მდივანმა თამარ კეკენაძემ პარტიის ჭიათურის რაიონულ ორგანიზაციაში სტუმრობისას განაცხადა. პარტიის აღმასრულებელი მდივანი თავისუფალი დემოკრატების ჭიათურის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატს თეიმურაზ გაფრინდაშვილს და საარჩევნო შტაბის წევრებს შეხვდა. შეხვედრაზე მეორე ტურისთვის პარტიის სამოქმედო დადავდივარ ფაქტიურ საარჩევნო რეჟიმში, ვაგრძელებ ისე მოსახლეობასთან შეხვედრას. მე დარწმუნებული ვარ, რომ ჭიათურის ზონის ყველა მთლიანად მთელი მოსახლეობა აქტიურად ამიდგება ამ არჩევნებში გვერდში. ამ დაწყებულ ბრძოლას, ჭიათურისთვის დაწყებულ ბრძოლას, რომ მივიყვა ბოლომდე, მეორე ტურს აუცილებლად მოვიგებ ჭიათურაში. ვიზიტით მინდა მხარდაჭერა გამოუცხადო როგორც პიროვნულად ჩემი პარტიის აღმასრულებელი მდივნის, ასევე მთლიანად თავისუფალი დემოკრატიის პარტიის ჩვენი კანდიდატის მიმართ, ბატონ თემური გაფრინდაშვილის მიმართ. ჩვენ ვაპირებთ, რომ ბოლომდე დაუდგეთ ერთიანი გუნდი მას და ბოლომდე ვიბრძოლოთ გამარჯვებისთვის. არჩევნების დღეს იქნება სრული მობილიზაცია მთელი პარტიის, მათ შორის ირაკლი ალასანიაც გეგმავს, რომ ჭიათურაში ჩამოვიდეს. ირაკლი ალასანია რჩება პარტიის თავმჯდომარედ, იგი უბრალოდ როგორც მან თვითონ განაცხადა და დროებით თქვა აქტიულ პოლიტიკას ჩამოსშორდა, თუმცა ის აქტიურად არის ჩართული პარტიულ ცხოვრებაში და მათ შორის მისთვისაც პრინციპულად მნიშვნელოვანია ბატონ თემურის ხარდაჭერა. ჩვენ დღეს აქ გავივლით ყველა იმ საკითხს და დავგეგმოთ სტრატეგიას, თუ როგორ ვაპირებთ ამ ორი კვირის გამოყენებას და ბრძოლას მეორე ტურისთვის. შეგახსენებთ, რომ საპარლამენტო არჩევნების პირველი ტურის შედეგების მიხედვით ჭიათურაში არჩევნების მეორე ტურში მონაწილეობას ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი სულხან მახათაძე და ირაკლი ალასანია თავისუფალი დემოკრატების კანდიდატი თეიმურაზ გაფრინდაშვილი მიიღებენ. თეიმურაზ გაფრინდაშვილი თავისუფალი დემოკრატებიდან ერთადერთი კანდიდატია, რომელიც მაჟორიტარი დეპუტატობისთვის მეორე ტურში იბრძოლებს.